მე გახლავართ ნიკუშა სადრაძე, სისხლის სამართლის ადვოკატი, საბაუნის ლექტორი, ახალგაზრდა კრიმინალთა ჯგუფის ლექტორი და ტრენერი, არასრულწლოვანი სპეციალიზებული ადვოკატი არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებაში და ასევე გახლავართ საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის ადვოკატის უფლებათა დაცვის კომიტეტის წევრი და ამავე ასოციაციის წევრი. ხატია, მოგესალმები და ხო, აი პირველი, ესე იგი, მეგობრებო, არ მოგერიდოთ ლაიქების დალაიქებაც ლაივის ან დაგულებაც, ორივე მისაღებია, ორივე ასე ვთქვათ ხერხი. ეს არის ჩემი მოკლე ბიოგრაფია დაახლოებით. ეს არის ის, რასაც ახლა ვაკეთებ, თუმცა წარსულში ვიყავი სხვადასხვა სტრუქტურებში. მარიამ გამარჯობა, ჩემი მოქმედი და ყოფილი სტუდენტები აქ არიან. კი ბატონო, შუალედურისთვის უნდა ემზადებოდე, მაგრამ კარგია, რომ დღემდე ლაივ შეხვედრას უყურებ. მოკლედ, ეს არის ის, რასაც ახლა ვაკეთებ, თუმცა წარსულში ვიმუშავია სხვადასხვა სტრუქტურებში, სამართლის სხვადასხვა სფეროში და შესაბამისად მინდა, რომ ეს გამოცდილება გაგიზიაროთ. და სათაური არის ლექციის „პასუხი სახელმწიფო ბრალმდებელს სისხლის სამართლის პროცესის ენაზე“. პასუხი მრავალნაირი არის სახელმწიფო ბრალდების მიმართ, მაგრამ კარგი პასუხი, რომ გავცეთ სახელმწიფო ბრალდებას, ჩემო მეგობრებო, უნდა ვიყოთ ძალიან მოტივირებული და ენერგიული ადვოკატები, რომ შევძლოთ სისხლის სამართლის პროცესის ნებისმიერ სტადიაზე პასუხის გაცემა და სათანადო პასუხის გაცემა სახელმწიფო ბრალდებისთვის. და იმისათვის, რომ იყო მოტივირებული და ენერგიული ადვოკატი, სიგიჟემდე უნდა გიყვარდეს ეს პროფესია, ისევე როგორც მე მიყვარს მაგალითად. და ყოველთვის ვამბობ, რომ ეს არ არის პროფესია, არამედ ეს არის ყოველდღიური ცხოვრების წესი ჩემთვის. დილით რო ვიღვიძებ და მთელი დღე მაქვს წინ, ვიცი, და უფრო სწორედ ადვოკატებს გეგმები თითქმის დაგეგმილი არ არის, არაფერი არ აგვაქვს, იმიტომ რომ შეიძლება იცოდე, რომ ეს საათზე გაქვს პროცესი, რომ სასამართლოში წახვიდე, შეიძლება იცოდე, რომ ეს საათზე გაქვს დაგეგმილი კონსულტაცია, რომ თქვათ ადამიანს შეხვდე და გაუწიო სამართლებრივი კონსულტაცია, მაგრამ არაზოს არ იცი, ვინ დაგირეკავს, რომელ საათზე დაგირეკავს და რას გეტყვის, რას გთხოვს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ზუსტად გუშინ მაგალითად ჩაძინებული ვიყავი, უკვე საკმაოდ გვიანი იყო და 3:30-ზე და ასე ვთქვათ ტელეფონზე გაისმა ზარი და დამირეკა ადამიანმა, თბილისიდან არა, იყო რეგიონიდან, რომელმაც მითხრა, რომ მისი შვილი არის დაკავებული და სურდა დეტალების გარკვევა და დაახლოებით საათნახევრის განმავლობაში საგამოძიებო ორგანოსთან ვარკვევდი დეტალებს დაკავებულის. რთულია და სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა მითხრა. მოკლედ, მე გულწრფელი საუბარი მიყვარს და გულწრფელად ვილაპარაკებ ყველაფერს, მეგობრებო, და შიდა სამზარეულოსაც გაგაცნობთ. შეიძლება ცოტა დრო ლაივ შეხვედრისთვის ის 1 საათი რაც გამოყოფილია, მაგრამ შევესები, რომ ყველაფერს მივედმოვედო. ძალიან საინტერესო ფრაზა მითხრა სხვადასხვა გუშინ აი ამ ქალბატონმა, რომ ესე იგი, ჯერ ხო დამირეკა და მეუნება, რომ აი ჩემი შვილი არის დაკავებული და ძალიან გთხოვთ დამეხმარეო რა, თქვენი ნომერი მომცა ჩემმა მეგობარმაო. ბაია, მოგესალმები. გავერკვეთ, ერთ ზუსტ დაახლოებით 20 წუთი ვილაპარაკეთ, რაღაც დეტალები გამოვკითხე, პასუხებს მცემდა და ასე შემდეგ. საკმაოდ ნერვიულობდა, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო საქმე ეხებოდა მის შვილს და იყო ძალიან დიდ გაურკვევლობაში, თვითონ იყო ასე ვთქვათ რეგიონში, ხოლო მის შვილი იყო თბილისში, რომელიც დააკავეს. და აი ამ 20 წუთიანი საუბრის მერე და ადვოკატის თავარი ფუნქციაც გარდა სამართლებრივი დახმარებისა და უკვე ჩემმა სტუდენტებმა ძალიან კარგად იციან, არის პირველ რიგში რამდენადაც მე შემიძლია ჩემი კომპეტენციიდან გამომდინარე თუ პრაქტიკიდან გამომდინარე ფსიქოლოგიური დახმარებაც აღმოუჩინო ადამიანს, რომელიც ძალიან ნერვიულობს. თემო, გამარჯობა პეტრიაშვილი და მადლობა შენ შეფასებისთვის. კი ბატონო, მეგობრებო, ხანდახან, ესე იგი, აი ამ ზოგადად არ მიყვარს ხოლმე, რომ რაღაცას დავიწყებ და შევწყვეტ ხოლმე, მაგრამ არ მინდა, რომ ყურადღების გარეშე დარჩეს კომენტარები და შევწყვეტ ხოლმე და კომენტარს წავიკითხაო და შემდეგ გავაგრძელებ, მაგრამ პირობას გაძლევთ, რომ არ დამავიწყდება, რის თქმაც მინდოდა. და უკვე დამავიწყდა, რის თქმა მინდოდა. არა, სა გავახსენდა. მოკლედ, ვისაუბრეთ, მერე მეუთხარი, რომ მომწერეთ გამომძიებლის ნომერი, რომელმაც თქვენ დაგირეკა და შეგატყობინათ, რომ თქვენი შვილი არის დაკავებული და დროებით დავამშვიდებთ ერთმანეთს. ამის შემდეგ ვრეკავ გამომძიებელთან, რომელსაც ეძინა და ვერკვევი დეტალებში, რა მუხლით არის დაკავებული, როდის მოხდა ამ პიროვნების დაკავება, გადაყვანილია თუ არა უკვე იზოლატორში და ასე შემდეგ. აი ამ დეტალებს ვარკვევ,
და ზრდილობიდან გამომდინარე ბოდიშაც უხდი გამონძებს რომ ესე გვიან დაურეკე და გავაღვიძე, იმიტომ რომ სავარაუდოდ რაღაც გარკვეულ საგამძებო მოქმედებების ჩატარებას მორჩა და დაიძინა, ჩაეძინა, მაგრამ სიმართლე გითხრათ, უხეშად არ ვამბობდა ეს გამონძებს, ძალიან კარგად იციან რომ მაპატიოს, მაგრამ ჩემ თავარი მიზანი იმ გუშინ ღამით და იმ დროს არის ის რომ ნებისმიერ ფასად, ნებისმიერ დროს მე ამ ქალბატონს, რომელთანაც ჯერ შეთანხმებული არა ვარ საერთოდ, ვიქნები თუ არა მისი ადვოკატი და ბუნებრივია არც ანაზღაურება აქვს გადახდილი და არაფერი, მაგრამ ამას არანაირ მნიშვნელობა არ აქვს, თავარია რომ ეს დეტალები გავარკვიო. ვარკვევ ამ დეტალებს, ურეკავ ისე ამ ქალბატონს და იწყება საუბრის ახალი ეტაპი, იმიტომ რომ რაღაც ახალ ინფორმაციას ვაწვდი, რომელზეც ბუნებრივია მას უჩდება შეკითხვები და ბუნებრივია მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე უფრო მეტად ნერვიულობს. იმიტომ რომ მივაწოდა ინფორმაცია, რომ აი დაკავებულია ნამდვილად გიდასტურებ ამა და მუხრით, სიტუაცია სავარაუდოდ მძიმეა და ცოტა პერსპექტივაში ხვალდაზეგ, როცა უნდა ჩაინიშოს პირველი სასამართლოს ხდომა ამ პირის მიმართ, ჯერ ვერ ვიტყვით რა შანსები გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ შეეძლებს თუ არა გამოსვლას დროებით საჯარსვლების დაწესებულებიდან თქვენი შვილი და ბუნებრივია ემოციური ფონი იზრდება, მაგრამ აქაც საჭიროა, რომ ამ ადამიანს გარდა სამართლებრივი დახმარებისა ჩვენ დავეხმაროთ და გვერდში დაუდგეთ ადამიანურად და ფსიქოლოგიურად პირველ რიგში. რატომ მოვაყოლე, ანუ რატომ თქვი ამ ხელა შესავალი, იმიტომ რომ საუბრის ბოლოს მეუბნება ესეთ ფრაზას, სავსებით გულწრფელად გულიდან წამოსულ ფრაზას, რომ აი გაგიმწარეთ მთელი ღამეო. ანუ მე მეუბნება ეს ფრაზას, რომ გაგიმწარეთ მთელი ღამე. ანუ სავარაუდოდ იმიტომ რომ ერთხელ დარეკა, გამაღვიძა, აი თუმცა მიჩეული ვარ ღამის 4-დან ღამის 5-საათზეც, მერე მეორეჯერ დარეკა 20 წუთი ვისაუბრე და ჩათვალა რომ ძალიან შემაწუხა. მესმის რომ მან შეიძლება ესე იფიქროს, მაგრამ ობიექტურად ეს არ არის ადვოკატისთვის ღამის გამწარება და ის რომ რაღაც გეგმები ამირიან, ძილი გამიტყდა და ასე შემდეგ. ეს არის ის, რითიც მე ვსაზრდოობ და ეს არის ის, რაც მე მიყვარს და მიყვარს განა ის, რომ არ მეძინოს თელი ღამე, არამედ მიყვარს ის, რომ როცა ადამიანი მთხოვს დახმარებას, მე მას დავეხმარო და ნებისმიერ ფასად გვერდში დაუდგე და ეს არის ადვოკატის პირველი დანიშნულება. ანუ იცით რა ის თქვა მინდა, იურისპრუდენცია და სამართალი, მე არ ვიცი, ბევრი ატარებს საჯარო ლექციებს, ბევრი ადამიანი ბევრ რამეს საუბრობს, ყველას თავისი მოსაზრება აქვს, თითოეული ადამიანი ინდივიდია და ასე შემდეგ და მე თარ ვეხები რა თქმა უნდა, თუმცა მე ვამბობ რომ იურისპრუდენცია და სამართალი ესე კლასიკურად რო აიღო ცალკე განყენებულ თემად საკმაოდ მშრალია ჩემო მეგობრებო, და თუ კი ადამიანები არსებობენ და არსებობენ, ვიცი ვინც აი ამ პროფესიას და იურისპრუდენციას აი ესე უყურებს როგორც რუტინას, როგორც მშრალ მოვლენას, როგორც კანონების თუ კოდექსების დაზეპირებას და შემდეგ მის გამოყენებას გარკვეული ურთიერთობების თუ სიტუაციების გასარკვევად. მე ესე არ უყურებ, ანუ მე ვთვლი რომ და განსაკუთრებით ჩვენს პროფესიაში, ადვოკატის პროფესიაში, რომელიც თამამად შემიძლია თქვა, გარდა იმისა რომ უკვე მრავალჯერ თქვეს, რომ არის თავისუფალი პროფესია და ჩემთვის ეს ნამდვილად ესეა, პირველ რიგში ეს არის ემოციური მიდგომა და ემოციური დამოკიდებულება საქმისადმი და უკანა პლანზე არის გადასული და მეორე ხარისხოვანია კლასიკური გაგებით იურისპრუდენციას და სამართალის და კანონების და ასე შემდეგ. ანუ შენთვის როგორც ადვოკატისთვის თავარი ღირებულება, თავარი მოვლენა არის ადამიანი. ადამიანი რომელსაც იცავ, ან ადამიანი რომელმაც გთხოვა თავისი შვილის, მეუღლის თუ ძმის დაცვა. ეს არის, ანუ ეს არის ამოსავალი იმ ადვოკატებისთვის, ვინცაც გულწრფელად უყვარს საკუთარი პროფესია და საკუთარი საქმე. და ამის შემდეგ მოდის ყველაფერი დანარჩენი და ყოველთვის იმას ვამბობ, რომ თუ პირველ ადგილზე იქნება ეს დანარჩენი, ვინც აპირებს მომავალში ადვოკატობას, დანარჩენი არაფერი არ გაგიჭირდებათ, მეგობრებო. და აი ეს დეტალები რომ გავარკვიე და მადლობა გადამიხადა და ისიც კი უთხარი, რომ თათია გამარჯობა, ისიც კი უთხარი, რომ მეთქი ეს არ არის ღამის გამწარება პირიქით, ანუ ეს მე რაც შემეძლო ეხა ამ ღამით დაგეხმარე და გავაკეთე, ძალიან მშვიდად დამეძინა, იმიტომ რომ მნიშვნელობა არ აქვს ის დღეს დარეკავდა თუ არ დარეკავდა, შეიძლება სხვა ადვოკატთან წასულიყო და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემთვის თავარი იყო რომ იმ მომენტში მე მას დავეხმარე. და ეს არის აი ესეთი დამოკიდებულება
საქმისადმი. ესეთი დამოკიდებულება ადამიანისადმი არის პირველი პასუხი სახელმწიფო ბრალდებას, ჩემო მეგობრებო. პირველი პასუხი სახელმწიფო ბრალდებას, რომელმაც უნდა იცოდეს, რომლის წარმომადგენელმაც უნდა იცოდეს. მე გულისხმობ პროკურორს, მე გულისხმობ ბრალდების მხარეს. ბუნებრივია, მე ახლა ჩემი ემოციურობიდან გამომდინარე, შეიძლება რაღაც ცოტა ისე შევაფასო ბრალდების მხარე, მაგრამ მან უნდა იცოდეს, რომ საქმეში არის ჩართული ადვოკატი. სახელმწიფო ბრალდება უნდა იცოდეს, რომ საქმეში არის ჩართული ადვოკატი, რომელიც მთელი თავისი ენერგიით, რესურსით და ძალით მზად არის იმ ადამიანის დასაცავად, რომლის მიმართაც აი ამ სახელმწიფო ბრალდებას აქვს წაყენებული ბრალი. ეს უნდა იცოდეს იმ თითეულმა პროკურორმა, ვინც მუშაობს სახელმწიფო ბრალდებლად კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეზე. პროკურორს არ უნდა დარჩეს იმის განცდა, რომ საქმეში არის ადვოკატი, რომლისთვისაც სულ ერთია მისი დასაცავი პირის ბედი, რომლისთვისაც რომელიც ზოგავს ძალას ან ენერგიას ან არაკეთებს საკმარისად, რომ დაიცვას მისი პირის ინტერესები. და აქედან იწყება ყველაფერი, იმიტომ რომ ჩემო მეგობრებო, ბრალის წარდგენიდან და საქმეში ჩართვიდან ადვოკატის იწყება პირველი ჯახი სახელმწიფო ბრალდებასთან, ხო? ანუ ადვოკატი რა არის? ადვოკატი არის ადამიანი, რომელიც იცავს პირს, პიროვნებას და მის წინაამდე არის ამუშავებული მთელი სახელმწიფო მანქანა. კი ბატონო, ერთი პროკურორი, ერთი სახელმწიფო ბრალდებელი, მაგრამ ამ სახელმწიფო ბრალდების უკან დგას მთელი პროკურატურა თავისი რესურსით, მთელი საგამოძიებო დანაყოფი თავისი რესურსით. და აი ამ მთელს დანაყოფს, აი ამ მთელს რესურსს უნდა ჰქონდეს იმის განცდა, რომ მის წინააღმდეგაც დგას ადამიანი მთელი თავისი რესურსით და ძალით, რომელიც არანაკლებია სახელმწიფოს რესურსზე და ძალაზე. და ეს არის პირველი პასუხი სახელმწიფო ბრალდებას და წინ გადადგული ნაბიჯი იმისათვის, რომ შენ აი ამ კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეზე მიაღწიო გამარჯვებას. მე განზრახავ ვიხმარე სიტყვა წარმატება, რომელიც არ მიყვარს. ხო იცი ხოლმე წარმატებებს გისურება, კაი აბა კარგა წარმატებები, რაშობი როგორ ხარ, რავი შერაშობი როგორ ხარ, კაი აბა წარმატებები. ანუ განზრახავ ვიხმარე ის სიტყვა, იმიტომ რომ ჩვენ საადვოკატო საქმიანობაში ჩვენ და მე როგორც ადვოკატს არ მაკმაყოფილებს სიტყვა წარმატებები. ჩვენთვის თავი არის გამარჯვებები, ძირეული გამარჯვებები სისხლის სამართლის საქმეზე, რომლის შედეგიც და შედეგითაც უნდა ისარგებლოს იმ ადამიანმა, ვისაც იცავ, და უნდა ისარგებლოს თავად ადვოკატმა, იმიტომ რომ გამარჯვებაზე დიდი ბედნიერება ადვოკატისთვის არ არსებობს. მარიამ შელია, მოგესალმები, ბარე მაქვე რადგან კომენტარი დაწერე. აი ამის შემდეგ, მეგობრებო, და მე ვახსენე, რომ ეს ხო ეხა არ არის მართლა კანონების დაპირისპირება, ანუ სახელმწიფო ბრალდებელი როცა იგრძნობს, რომ საქმეში არის ჩართული აი ესეთი მუხტით ადვოკატი, ეს არ გეგონოთ, რომ არის უკანასკნელი პასუხი სახელმწიფო ბრალდებელს სისხლის სამართლის საქმეზე. და არ გეგონოთ, რომ ეს არის უკვე გამარჯვება ადვოკატისთვის, რომ მან დაანახა თავისი ძალა სახელმწიფო ბრალდებას. არა, რა თქმა უნდა, საქმე გრძელდება, ეტაპები გრძელდება და კიდევ მრავალი პასუხის გაცემა მოგიწევს სახელმწიფო ბრალდებისთვის. და აი ამ პასუხით საკუთარ თავსაც სემ პასუხს რამდენად პატიოსნად და რამდენად ეფექტურად ახორციელებდი შენ დაცვას კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეზე. მე მინდა მაგალითისთვის მოვიყვანო, განათება ხო არ ჩავთო მეგობრებო, ესე ხო არ ჯობია? თუ ესეც კარგია, არ ვიცი. იუთუბერებს უყენიათ ხოლმე განათებები, უკეთ რო გამოჩნდეს, მაგრამ მე რაღაცნაირი ის მაქვს ხოლოდ. კარგი, მამი ცოტა ხანი იყოს ესე. მეტი მრავალფეროვნებისთვის ხან ჩავთავ, ხან გამორთავ. ხო, მე მინდა მაგალითისთვის მოვიყვანო ერთი სისხლის სამართლის საქმე, რომელზეც და ეს იყო 5 შაბათს, ანუ რამოდენიმე დღის წინ, როცა ჩემს ოფიციალურ გვერდზე დაუწერე აი ამ საქმის შესახებ, ვისაც დალაიქებული აქვს და იცის, თუ 5 შაბათს იყო, ხო 5 შაბათს იყო ეს დღე, სააპელაციო სასამართლოში დადგა გამომართლებელი განაჩენი ჩემი დაცქვეშ ყოფის მიმართ. სააპელაციო სასამართლოს მოსამართლემ განიხილა რა, ასე ვთქვათ, პროკურატურის საჩივარი, სააპელაციო საჩივარი, რომელთაც ისინი ითხოვდნენ პირველი ინსტანციის მიერ მიღებული გამომართლებელი განაჩენის შეცვლას გამამტყუნებელი განაჩენით, არ დაკმაყოფილდა და სააპელაციო სასამართლოს მოსამართლემ ძალაში დატოვა პირველი ინსტანციის გამომართლებელი განაჩენი. და ვიყავი ძალიან გახარებული და ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ
საბოლო წერტილი, თითქმის საბოლო, ეხა პრაქტიკით თუ ვიმჟელებთ, პრაქტიკული კუთხით საბოლო წერტილი დაესვა ჩემს ერთწლიან ბრძოლას აი ამ კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეზე, რომელიც ზუსტად 2020 წლის ნოემბერში დაიწყო თავისი ბრალის წარდგენიდან, მოყოლებული აღკვეთი ღონისძიებით და ასე შემდეგ. ანუ წინა წლის ნოემბერში დაწყებულ საქმეს 2021 წლის, როდის იყო 4 შაბათი დღე, კალენდარი არ გამახსნევინო, რა მნიშვნელობა აქვს, ხო? 11 ნოემბერი თუ 10 ნოემბერი, ან 12 დაესვა წერტილი. ანუ ერთი წლის განმავლობაში მე ვიყავი პროცესში ამ კონკრეტულ საქმეზე და აი ამ პროცესს ჰქონდა თავისი ძალიან სასიამოვნო მომენტები. პირველი სასიამოვნო მომენტი იყო ერთი წლის წინ, როდესაც ჩემს დაცქვეშყობს ამ კონკრეტულ საქმეზე წაუყენეს ბრალდება 5 ეპიზოდიანი და პროკურატურა შუამდგომლობის სახით მოითხოვა პატიმრობის გამოყენება ბრალდებულის პირველი წარდგენის ხდომაზე. ეხლა ვინც იურისპრუდენციაში ვერ ერკვევა, მეგობრებო, მაპატიეთ, მაგრამ ნუ ამახსნევინებთ, იმიტომ რომ ამას ცალკე ლექციები ჭირდება, უბრალოდ მიხვდებით ის თქვაც მინდა, ანუ მაინდა მეც ყურადღებას ნუ მიაქცევთ ამ სამართლებრივ ტერმინებს, რომელიც მითუმეტეს არა იურისტის შეება ძალიან მოსაწყენი იყოს. მარტივად რო გითხრათ, პირველი წარდგენის ხდომაზე, პირველ ეტაპზე, როცა ჩვენ სასამართლოში შევხვდით პირისპირ ბრალდების მხარეს, მე და ჩემი დაცქვეშყოფი, ბრალდების მხარე ითხოვდა შუამდგომლობის სახით პატიმრობის გამოყენებას მოსამართლესთან. ხატია, კი ბატონო, ეს საქმეა, რომელიც უთვალავი გამარჯვებით დასრულდა. თუმცა მანამდე მე მქონდა ბრალდების ხარესთან პირისპირ შეხება, ეს იყო გამომძიებელი. გამომძიებელი სხვათაშორის, რომელმაც ვიცი რომ ლაივია, მაგრამ ასევე პირდაპირ ვიტყვი, გამომძიებელი, რომელმაც ბრალის წარდგენისას მე და ჩემ დაცქვეშყობს გითხარა, ნუ ეხა ჯობი აღიაროთო ამ თავის მოსაზრება გამოთქვა, ეხა მე ვერაზუს ვერავინ ვერ მიმითითებს, მითუმეტეს ეს გამომძიებელი საქმეზე რა უნდა გავაკეთო, რა სტრატეგია ავირჩიო, თუ გადავწყვეტ აღიარებას და საქმის კისებულებები ამას მოჩვენებს, კი ბატონო, რაც კარგია ჩემი დაცქვეშ კოპისტვის იმას გავაკეთებ, მაგრამ როცა ვხედავ რომ საქმეზე შეიძლება ბრძოლა და ბრძოლა ბოლომდე გამამართლებელი განაჩენისთვის, მე ვიბრძოლებ გამამართლებელი განაჩენისთვის და გამომძებელმა რაც უნდა ის მითხრას და ბრალდების ხარემ. და პირველი პასუხი პრინციპში მაშინ გავეცი გამომძებელს, რომ მეთქი თქვენი ეს საქმე თავისი ბრალდებებით და 5 ეპიზოდიანი ბრალდებით არის თავიდან ბოლომდე დაზარალებული ჩვენებაზე დამყარებული და დაზარალებულს კიდე რა ეგრეთ წოდებულ დაზარალებულზე დაზარალებულს კიდე რა მოტივაცია ამოძრავებს, რომ აი ესეთ შარში აღმოჩნდეს შემი დაცქვეშყოფი, ამას ჩვენ გავარკვევთ სასამართლო პროცესზე და გავარკვევთ კიდევაც სასამართლო პროცესზე ეს ყველაფერი. ასე რომ პირველი პასუხი იყო პოლიციის განყოფილებაში, როცა გამომძიებლის პირისპირ ვიჯექით მე და ჩემი დაცქვეშყოფი და იქვე უთხარი გამომძიებელს, რომ გამამართლებელი განაჩენი რომ დადგება, იმედი ამ განყოფილებაში კიდევ მომიწევს მოსვლა და აუცილებლად გეტყვი, რომ ამ საქმეზე დადგა გამამართლებელი განაჩენი და რა ვიცი, რა ვიციო. ხო, ეხა, აბა სხვას რა სიტყოდა, კი ბატონო. და აი აღმოჩნდით უკვე პროკურორის პირისპირ სასამართლო დარბაზში და პროკურორი ითხოვს პატიმრობის გამოყენებას. მე მახსოვს, საკმაოდ გვიან დავიწყეთ პროცესი გადატვირთულობის გამო სასამართლოსი და პირველი გამარჯვება, ოღონდ მცირეოდენი გამარჯვება ამ პროცესზე იქნა მოპოვებული. პროკურატურის შემოამდგომობა პატიმრობის გამოყენების თაობაზე არ დაკმაყოფილდა და ჩემი დაცქვეშყოფი განთავისუფდა გირაოს სანაცვლოდ. ეს იყო უბრალოდ შეეფარდა გირაო და აღარ მოხდა მისი აყვანა სასამართლო დარბაზიდან და გადაყვანა გდანის მერვე დაცებულებაში. კი ბატონო, ეს პირველი გამარჯობა, მაგრამ მე ვხვდები რომ ეს საკმარისი არ არის, ბუნებრივია. მე ვხვდები რომ წინ ძალიან დიდი გზამელის დგველის მე და ჩემს დაცქვეშყობს და საჭიროა მობილიზება და მომზადება, იმიტომ რომ წინ არის წინასასამართლოს ხდომა და ღმერთო, წინ არის საქმის არსებითი განხილვები, სადაც უნდა დაიკითხონ მოწმეები. ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი სისხლის სამართალში მოწმეების დაკითხვა და სადაც უნდა მოხდეს ადვოკატის მიერ მთელი თავისი უნარჩვევების გამოყენება იმისათვის, რომ ბრალდების ხარის მოწმების დისკრედიტაცია მოახდინო სასამართლო პროცესზე. მე ვიცი რომ ეს ყველაფერი წინ არის, თუმცა პირველი გამარჯვება და პირველი გადადგმული ნაბიჯი მაძლევს მოტივაციას, რომ ბრძოლა გაგრძელდეს და გაგრძელდეს გაორმაგებული ძალებით. ამის შემდგომ იყო წინასასამართლოს ხდომა, სადაც ჩემი შუამდგომლობით ბრალდების ხარის მიერ წარმოდგენილი უმნიშვნელოვანესი მათი აზრით უმნიშვნელოვანესი ინფორმაცია წინასასამართლოს ხდომის მოსამართლის მიერ დაუშვებლად იქნა ცნობილი და საქმიდან მოხდა მათი ამოღება, რამაც კიდე უფრო მეტად მომცარ წმენა იმისა, რომ არსებით განხილვებზე კოზირი
ჯოკერი, ორივე ჯოკერი თან, ორივე მე მიჭირავს ხელში და პროკურატურა მაქსიმუმ ერთი ტუზი სამარა იყოს. კაი, ჰა, თუ ორი იყოს, ორი ტუზი იყოს, მაგრამ ორივეს ზემოდან ჯოკერი მართლა ისია, ოღონდ. ანუ უბრალოდ ტუზის და ჯოკერის ნაცვლად არის მოწმე და აქეთ ადვოკატი, რომელთა ამოღებული მტკიცებულებები და რეალურად ესეც იყო პროკურატურის კოზირი, ვითომ და ეგრეთ წოდებული დაზარალებული დაიკითხა საქმის არსებით განხილვაზე და დაცვის ხარის მიერ ჩემს მიერ წარმოებული ჯვარედინ დაკითხვის საფუძველზე მე თავს არ ვიქებ, უბრალოდ მართლა ეფექტური ჯვარედინ დაკითხვა იყო. კიდევ ერთხელ უსვამ ხას, რომ თავს არ ვიქებ, მაგრამ ფაქტია. აიჭრა თავიდან ბოლომდე ეს დაზარალებული და მისი ჩვენება სასამართლოსთვის და დარწმუნებული ვარ იმ წამსვე სასამართლო დარბაზშივე აღმოჩნდა არასანდო და ასე ვთქვათ, მოსამართლე დარწმუნდა, რომ დაზარალებული იტყუებოდა და დარწმუნდა მარტივად, იმიტომ რომ დაცვის ხარეს სვამდა, ადვოკატის სვამდა, მე სვამდი ისე ჩეკითხებს, რომელზე პასუხიც არ ჰქონდა და ეგრეთ წოდებულ მოწმეს, ან თუ ჰქონდა, ეს პასუხები იყო ურთიერთ საწინააღმდეგო. ეს პასუხები იყო ტყუილი ინფორმაციით გაჯერებული და ის ხუთივე ეპიზოდი ბრალდების ფაქტობრივად ტრად იქცა. და მე მივხვდი იმ დროს, რომ ეს იყო მესამე გამარჯვება უკვე და მივხვდი, რომ ნელ-ნელა ვუახლოვდები იმ შედეგს, რომელიც ძალიან მინდა, რომელიც გულით მინდა, რომელსაც ჩემთვის მოაქვს ბედნიერება ყოველჯერზე, ვინც ვიცნობს იცის ეს და მაგრამ არასდროს არ უნდა ვინც მომავალი ადვოკატი იქნება, არასდროს არ უნდა მისცეთ 100%-იანი გარანტია თქვენს დასხვებს ხობს, რომ უეჭველი დადგება გამართლებელი განაჩენი თქვენ თვითონ შინაგანად, რომ 100% იყო დარწმუნებული და მე ვეუბნებოდი, რომ მოვითმინოთ საწმინდა სამართლებრივი შეფასებით, კარგად მივდივართ, შანსები გვეზრდება, მაგრამ ჩაქუჩი ხელში მე არ მიჭირავს, ჩაქუჩი უჭირავს ხელში მოსამართლეს და მე ვერ ვიღებ მაინც პასუხისგებლობა საბოლოო გადაწყვეტილებაზე. მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილება, რომელიც იყო 2021 წლის ზაფხულში უკვე, იმიტომ რომ პროცესები გაიწელა, მათ შორის პანდემია მათ შეგუშალა ხელი და სანამ ყველა მოწმეს დავკითხავდით, საბოლოო ჯამში მოსამართლე მიიღო გადაწყვეტილება და ხუთივე ეპიზოდში ბრალდების საქმეზე ჩემი დაწყვეტილება ყოფილი ცნო უდანაშაულოდ. და ეს იყო საბოლოო გამარჯვება, რომლითაც ვიყავი უზომოდ ბედნიერი ზაფხულის ხელდღეს. პროკურატურამ გაასაჩივრა სააპელაციო სასამართლოში, ჩაინიშნა სააპელაციო სასამართლოს ხდომა და საბოლოო ჯამში იქაც საქმე დამთავრდა გამარჯვებით. აი ესეთი მიდგომა, ჩემო მეგობრებო, არის პასუხი სახელმწიფო ბრალდებას, ყოველჯერზე პასუხი სახელმწიფო ბრალდებას, რომ ჩვენ მოქმედებთ აი ამ სტრატეგიით, აი ამ ემოციით, აი ამ მუხტით და ჩვენ მზად ვართ ყველაფრისთვის, მზად ვართ გავიღოთ ყველაფერი გამარჯვებისთვის. და ეს ხიბლი აქვს პროფესია ადვოკატს, თავიდან ბოლომდე ვინც მომავალში აპირებთ ადვოკატობას, ვინც ახლა მისმენს, ანუ მე მოუსმენს ლაივის ჩანაწერს. აი ეს ხიბლი ახლავს და ამ ხიბლის გარეშე მე არ მგონია რომელიმე თქვენთაგანი რაიმე საქმეს, ან სადღაც მეგობრებთან ერთად გართობას, ან თამაშს აზარტის გარეშე აკეთებს, ყველა თქვენთაგან სურს მოგება, ხო? ყველა თქვენთაგან სურს იმ სიამონების განცდა, რომელიც არის გამოწვეული გამარჯვებით. ზუსტად იგივე მიდგომა აქვს საადვოკატო საქმიანობას. კი, ანაზღაურებაც, რომელიც უნდა აიღოს ადვოკატმა, კი ბატონო, დაფასებაც, რომელიც უნდა ჰქონდეს ადვოკატს, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაზე მთავარი ხიბლი, ყველაზე მთავარი აზარტი არის ბრძოლა გამამართლებელი განაჩენისთვის, ბრძოლა საბოლოო გამარჯვებისთვის, რაც არის ყველაზე დიდი და საკადრისი პასუხი სახელმწიფო ბრალდებას მათ მიერ წაყენებულ ბრალდებებზე. აი ეს მეგობრებო, ვიცი რომ აი თუ დავიწყე ლაპარაკი, აღარ ჩერდები ხოლმე, მით უმეტესაჭი შენს პროფესიაზე საუბრობ, თუ კი რომელიმე თქვენთაგანს კითხვები ექნება, დიდი სიამონებით მოგისმენთ კომენტარებში დაწერეთ და არც ის შეკითხვას არ დატოვე პასუხის გარეშე. მნიშვნელობა არ აქვს ადვოკატობას აპირებ თუ არა, თუ განსხვავებული აზრი გაქვთ ესეც დაწერეთ და სახელმწიფო ბრალდების გარდა რომელსაც პასუხს გაცემ, თქვენ საკადრის პასუხს გაქცევთ, ჩემო მეგობრებო. ხო, ეს წმინდა პროცესუალურად. წმინდა პროცესუალურად სახელმწიფო პასუხი, მაგრამ ჩვენს ჩემ აი საადვოკატო საქმიანობაში არსებობს რაღაც გარკვეული ზოგადი წესებიც და მიდგომებიც. ხო? იმიტომ რომ
მე მიხარია ჩემი კოლეგების წარმატებები. მე მიხარია ჩემი ძალიან მაგარი ადვოკატი კოლეგების წარმატებები, როცა Facebook-ზე ვხედავ მათ პოსტებს გამართლებელი განაჩენებს თუ გამარჯვებების შესახებ, იმიტომ რომ ვიცი, რომ ადვოკატთა ერთიანობაც, ჩემი და ჩემი კოლეგების ერთიანობა არის ასევე პასუხი სახელმწიფოს და სამართლიანი პასუხი სახელმწიფო ბრალდებას ისევ და ისევ იმისთვის, რომ ქვეყანაში იყოს სამართლიანობა და დემოკრატია და ადამიანის უფლებები დაცული. მე ვიცი, რომ ჩემი მხრიდან პატივისცემა ჩემი კოლეგებისადმი და მათი პატივისცემა ჩემდამიც არის პასუხი სახელმწიფო ბრალდებას, იმიტომ რომ ნუ გეგონებათ, რომ ადვოკატები ერთმანეთის კონკურენტები არიან, ჩემო მეგობრებო. ნუ რა ვინ იტყვის ამას, რომ მე სისხლის სამართლის ადვოკატი ვარ, რომელიღაც სხვა სისხლის სამართლის ადვოკატის კონკურენტი და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ რაღაც ამ კონკურენციაში გავიმარჯვოთ. ესე არ არის პირიქით. ის ჩემი მეგობარი, თუ შეიძლება არ იყოს ჩემი მეგობარი, მაგრამ კოლეგა, რომელიც ადვოკატია, თავის საქმეს აკეთებს, მე ჩემს საქმეს ვაკეთებ. იმას ის სხვა ადამიანს იცავს, მე სხვა ადამიანს ვიცავ. მაგრამ ორივეს გვაქვს ერთი მიზანი, ორივეს გვაქვს ერთი გზა აი ამ სისხლის სამართლის საქმეებში გასავლელი და ჩვენ არა ვართ კონკურენტები. არც ის არის კონკურენცია, როცა შეიძლება დაუშვათ რომელიღაცა ადამიანმა ადვოკატად ამირჩიოს არა მე, არამედ ჩემი კოლეგა. თავარია, რომ ჩვენ საქმეზე როცა ჩავერთვებით, რაც წეღან ვისაუბრე, აი ამ მიმთვისებებით გავაგრძელოთ მუშაობა. და ასე დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენი და საზოგადოების დამოკიდებულებას პროფესია ადვოკატისადმი, იმის გააზრებას, რომ ამ პროფესიის გარეშე და ადვოკატების გარეშე სახელმწიფო ვერ იქნება სამართლიანი, რომ ადამიანის უფლებების დაცვა ვერ იქნება ეფექტური. მე გარეშე ვამბობ არა პირდაპირ მნიშვნელობით, არამედ იმ გაგებით რა გაგებითაც მინდა რომ მიხვდეთ ამ ყველაფერს, რომ ადვოკატის გარეშე და აი ამ ეფექტური იმის გარეშე, მიდგომის გარეშე ადამიანის უფლებები ბოლომდე ვერ იქნება დაცული, ჩემო მეგობრებო, და ჩემს და ჩემს კოლეგებს ძალიან დიდი ასე ვთქვათ, ის მიგვიწვის ამ ყველაფერში და გვაქვს ძალიან დიდი პასუხისგებლობა ამ კუთხით. თქვენი ნასწავლი დასკვეთის სიტყვის სტრუქტურით მოვიგეთ უდიდეს და უმაგრეს იმიტრებულ кейსი ნიკა მაგარი ხარ. მიშა, მოგესალმები პირველ რიგში, მადლობა მეგობა, რომ შენ აი ამ შეფასებისთვის. მახსოვს შენი მონაწილეობა და ყოფნა ჩემს ლექციებზე, შენი დამოკიდებულება და ეჭვი წარმეპარება, რომ უმაგრეს იმიტრებულ кейსი მოიგე, წარმატებებს გისურვებ. ასე რომ მინდა რომ საზოგადოების დამოკიდებულება ჩემი პროფესიისადმი იყოს ისეთი როგორიც უნდა იყოს, ეს რეალურად როგორც ეს არის სხვა ქვეყნებში და ნენა მივდივართ აკეთკენ. ნენა და მივდივართ იმისკენ, რომ სულ უფრო და უფრო პოპულარული, უფრო და უფრო ვიხმარ ამ ტერმინს, ტრენდული ხდება ეს ჩვენი პროფესია და ძალიან ბევრ ადამიანს სურს რომ გახდეს ადვოკატი და სხვათაშორის ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის, მეგობრებო, რისი თქვა მინდა და ესეც პასუხია სახელმწიფო ბრალდებას, ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის საქართველოს ადვოკატთა ასოციაციას, ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის. ზარი შემოვიდა და ლაივს ხوار შეეკრა პრობლემა. კი მიყენია don't disturb-ზე, მაგრამ მაინც შემოდის ეს ზარი. მე მგონი არ გაჭედა, ხო? საქართველოს ადვოკატთა ასოციაციას ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის როგორც გამაერთიანებას. ყველა ადვოკატი თავისუფალია, ყველა ადვოკატი ინდივიდუალური არის, მეგობრებო, რა თქმა უნდა, და შეუზღუდავია თავის საქმიანობაში და არავინ და ვერავინ ვერ უნდა ჩაერიოს ადვოკატის საქმიანობაში, იმიტომ რომ ეს არის კონფიდენციალური, ეს არის მხოლოდ ჩემსა და კლიენტ შორის არსებული ურთიერთობა. მაგრამ საქართველოს ადვოკატთა ასოციაციას როგორც ადვოკატების გამაერთიანებას ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის, განსაკუთრებით აი ბოლო წლებია, ბოლო პერიოდია, იმაში რომ ჩვენი პროფესია ხდება სულ უფრო და უფრო პოპულარული და სულ უფრო და უფრო მოთხოვნადი. გუშინ იყო მაგალითად ადვოკატთა ასოციაციის საერთო კრება, მე აქტიურად ვარ ჩართული აი ამ სიახლეებში რაც არის, მაგრამ გუშინ იყო ეს საერთო კრება, სადაც ძალიან ბევრი სიახლის შესახებ იქნა იყო საუბარი და რა თქმა უნდა ყველაზე მთავარი არის ის, რომ ფუნდამენტური
ჩვენთვის არის კოლეგიალურობა, ადვოკატებისთვის ერთმანეთის პატივისცემა, თავდაუზოგავი შრომა და მუშაობა და საქართველოს ადვოკატთა ასოციაცია ცდილობს ყველანაირად რომ ხელი შეუწყოს ადვოკატებს, რომ ქონდეთ კომფორტული გარემო მუშაობის. მარტო აი მინდა რომ ეს სიახლეც გაგიზიაროთ და მე თვითონ ვარ აღფრთოვანებული, საქართველოს ისტორიაში პირველად და ჩვენი პროფესია არის უკვე 100 წლის და გირჩევთ ამასთან დაკავშირებით, წაიკითხოთ დავით ტურაშვილის, დათო ტურაშვილის საოცარი წიგნი თავის უფალი ადამიანი, რომელიც ადვოკატებს ეძღვნებათ მთელი თავის ისტორიული ექსკურსით და არსებული რეალობით. გირჩევთ რომ წაიკითხოთ, ძალიან ძალიან მაგარი ფაქტებია მოყვანილი და ვისაც გიყვართ კიდევ უფრო მეტად შეგაყვარეთ აი ამ პროფესიას. საქართველოს ისტორიაში პირველად შენდება ადვოკატის სახლი. არ ვიცი, ამერიკაში არის, ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში არის და საქართველოშიც შენდება ეს ულტრა თანამედროვე შენობა თბილისის საქალაქო სასამართლოს უკან და უფრო მაღლა ვიდრე თბილისის საქალაქო სასამართლო არის ადვოკატის სახლი, სადაც ნებისმიერ ადვოკატს ღეღამის განმავლობაში შეეძლება ყოფნა, მუშაობა, კოლეგებთან საუბარი, ინფრასტრუქტურის გამოყენება და ასე შემდეგ. ხომ ერთი შეხედვით ხომ არაფერი რო აი ადვოკატის სახლი შენდება, მაგრამ მეწუნეთ იმდენად მნიშვნელოვანია თუნდაც შენობის კუთხით რომ საქართველოში იყოს შენობა, რომელსაც ჰქვია ადვოკატის სახლი, რომ ადამიანებმა იცოდნენ რომ ასეთი რამ არსებობს, სადაც ცხოვრობენ ადვოკატები გადატანით მნიშვნელობით, მუშაობენ ისევ მათთვის, ისევ საზოგადოების წევრებისთვის, რომ ჩვენი პროფესიის გაძლიერებისთვის და პასუხისთვის სახელმწიფო ბრალმდებლის წინააღმდეგ არის უმნიშვნელოვანესი მოვლენა და სხვათა შორის ასევე მინდა აღნიშნო, რომ აი ამ შენობამ და კონცეფციამ და არქიტექტურულმა დიზაინმა პირველი ადგილი დაიკავა საკმაოდ პრესტიჟულ საერთაშორისო კონკურსზე და ამითიც როგორც ადვოკატი ვარ ამაყი, მიუხედავად იმისა რომ ამაში დიდი წვლილი არა ადვოკატს, არამედ მიუძღვის არქიტექტორს, ვინც დააპროექტა ეს ყველაფერი, მაგრამ დააპროექტა ჩვენთვის ადვოკატებისთვის და იმ არქიტექტორმა ძალიან კარგად იცოდა ვისთვის აკეთებდა და შესაბამისად ამიტომ მოიგო ეს კონკურსიც. და აი ეს დეტალებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე ამას წინა შეხედავს 2021 წლის 8 ნოემბერს იყო ადვოკატთა პროფესიული დღე და უმნიშვნელოვანესი დღე ნებისმიერი ადვოკატისთვის და არა მარტო ადვოკატისთვის, არამედ სამართლის სფეროს წარმომადგენლებისთვის და დავწერე Facebook-ზე პოსტი, რომლითაც მადლობა გადაუხადე და ეს დღე მიულოცე არა მხოლოდ ჩემს კოლეგებს და სამართლის სფეროს წარმომადგენლებს, არამედ იმ ადამიანებს, რომლებიც მომავალი ადვოკატები არიან, თქვენ მაგალითად, რომელსაც შეიძლება საერთო სხვა მიმართულებით სწავლობდეთ და სხვა გეგმები ქონდეთ და მიულოცე და რატომ, იცით ჩემო მეგობრებო, აი თუნდაც ის რომ თქვენ ახლა შეხედხართ და ამ ლაივს უსმენთ, ეს არის თქვენი დამოკიდებულება, ხო, ანუ თქვენი გამომშღავნებული ემოცია ჩემდამი და ჩემი თემისადმი, თქვენი პატივისცემა პროფესია ადვოკატისადმი, ეს ესეა, ანუ ეს შეიძლება თქვენ ამაზე არ ფიქრობდეთ, მაგრამ მე ხო ამას გზნობ რომ ამას ადგან უსმენთ, ესე იგი ესეა, ხო, და მადლობა გეკუთვნით თქვენ პირველ რიგში. და მე მადლობა გადაუხადე აი ამ ადამიანებს და რატომ, რის გამო, რომ პოსტი იქნება ჩემი Facebook-ზე, გამომართებელ განაჩენზე, რაღაცა ელემენტარული გამარჯვების ინფორმაციას დავდებ. არ არსებობს იმ წამში, რომ არ მომილოცონ, мотиваცია არ მომცენ, არ ვიცი, თვითონ არახთოვადნენ, იმ ადამიანს არ მიულოცონ, ვისანეთაც გავიმარჯვე, ვისაც ვიცავდი, ხახო და ყველ ფასდაუდებელია ეს. ფასდაუდებელია ჩემთვის პირადად, როგორც ადამიანისთვის, პროფესიის გარეშე ამ შემთხვევაში, რომელსაც უხარია, რომელიც მართლა ბედნიერია ამ ყველაფერს ოკითხულოს და мотиваცია ეძლევა, რომ ხვალდაზე კიდე უფრო მეტი დაწეროს, კიდე უფრო მეტი სიხარული გაუზიაროს ადამიანებს. მაგრამ ეს არის პირველ რიგში ჩემი პროფესიის პატივისცემა. თქვენი თითეული ნათქომი მადლობა, თქვენი თითეული ხარდაჭერა, პოსტის თავი დავანებო ტექნიკურ საკითხებს, გაზიარებას და ასე შემდეგ, ამას არ მიყვარს ამდონემდე არ ვისაუბრებ, მაგრამ აი თქვენი ეს ერთი ნათქვამი სიტყვაც კი არის პატივისცემა ჩემი პროფესიის და აღქმა, პირველ რიგში აღქმა და გააზრება, რას ნიშნავს ადვოკატობა, რა დევს ამ ყველაფრის უკან, რა დევს იმ ერთი პოსტის უკან, სადაც წელია გამომართებელ განაჩენზე, რამდენი შრომა დევს და ესეც თქვენი დამოკიდებულებაც არის პასუხი ამ ყველაფრისადმი, პასუხი და სურვილი რომ სახელმწიფო იყოს სამართლიანი და ადამიანის უფლებები იყოს ბოლომდე დაცული.
ალბატონი. ლეილა ჩემოგვიერთა. წავიკითხავ ამ ადამიანმა მასწავლა როგორი უნდა იყოს აკადემიების შესახებ შემდგომა სამართლებრივად დასაბუთებული და ამოდროულად როგორი უნდა იყოს დასვის ხარის სტრატეგია და არგუმენტაცია ბრალდების ხარის შემდგომობის გასაცამტვერებლად. უმაგრესი სიტყვა იხმარე. აი, უმაგრესი, ანუ ის კი არა რომ უბრალოდ ვაჯობოთ და ის არა ქვია, არ დაგვაყოფილდეს. გასაცამტვერებლად აბსოლუტად გეთანხმები. უნდა გასაცამტვერდეს ბრალდების ხარის შემდგომობა, ნუ მიცხენს მომავალი პროკურორები და ნუ მიცხენენ თუნდაც პროკურორები თუ ისინი ახლა ლაივში უყურებენ ამ ლექციას, მაგრამ მივეჩვიოთ იმასაც, რომ აი რატო ხა მოვაყოლი ამ ხელა რაღაცა ამ სიტყვას, ჩემ მე მიყვარს აი ესეთ ტერმინების გამოყენება, დავასრულებ დავამჩაუნთარებ წარმატებ ნიკუშ უნდა ვაღიარო რომ შეხარ ადამიანი ვინც მომადობა ადვოკატობა. ვაუ, აი რას საუბრობდი წეგან. აუ ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში, აი სასწაული მადლობა ეს ერთი. და რას საუბრობდი წეგან მეგობრებო ხა? აი ეს აი ამ სიტყვების წაკითხვა, აი ამ სიტყვების წაკითხვა ადვოკატისთვის არის საოცარი ბედნიერება მართლა და განამარტო მადლიერება ჩანს და რაღაც მადლობის სიტყვები ეს არის დაფასება და აღქმა სწორი აღქმა ჩვენი პროფესიის და მინდა ადვოკატობა ეხა ლეილა შერასაც წერ მე დარწმუნებული ვარ იმაში რომ გავადრო ძალიან მალე თან და შენ თვითონ იქნები ის ადამიანი ვინც გამამართლებელი განაჩენის სიხარულს სასამართლო დარბაზში საკუთარ თავზე იწნევს, ვინც პოსტსაც დაწერს და სხვებს გაუზიარებს ამ სიხარულს, ვინც დაждდება სტუდენტებთან ლექციაზე და ეტყვის ხალხო, თუ ჯერ არ გადაგიწყვეტიათ, თუ გინდათ ადრენალინი, თუ გინდათ სიამოვნება სამართლის სფეროში, მაშინ აირჩიეთ გზა ადვოკატისა. აი ესე ხდება. ეს არის პასუხი სახელმწიფო ბრალდებას და სალო შემოგვიერთა კიდევ ერთი ახალგაზრდა კრიმინოლოგი ნიკუშა მიხარია შენ დანახო. მე ვერ ხედავ, მაგრამ მიხარია შენი გამოჩენა კომენტარებში. აი ეს არის მეგობრებო რა. და ის თქვა მინდა თიცით, ანუ ხო აი რას ამბობდი რომ წეღან რომ ხო მოკეცით პირობა რომ არ დამავიწყდება, ანუ როგორ, მაგრამ ემოციებში იმდენად შევდივარ ხოლმე, მავიწყდება, არა უშავს. ხო, ანუ სიტყვა გასაცამტვერებლადზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ნუ რამე დუმიცხას და მივეჩვიოთ იმას და იმ წესებს რომ ჩვენ ვიბრძვით. პროკურატურას უნდა მიეჩვიოს ამას. პროკურატურა მიეჩვიოს იმასაც რომ სასამართლო პროცესში შეიძლება ყავდეს ადვოკატი რომელიც იყოს არ ასე თქვა რა ვიცი ემოციურობის პიკში. რომელმაც შეიძლება მიმართოს სხვადასხვა ხერხს, რომელმაც მიმართოს რაღაც ძალიან ისეთ ეფექტურ და დამაინტრიგებელ და მაპროვოცირებელ ჯვარედინ დაკითხვასაც. უნდა მიეჩვიოს ამას სახელმწიფო ბრალდება. და მიეჩვიოს რა გულისხმობ? ეს არ უნდა მიიღონ მათ როგორც პირადი შეურაცხყოფა, პირადი დაპირისპირება, პირადი მტრობა. არა. არა, სასამართლო პროცესზე ჩვენ მტრები ვართ. რა თქმა უნდა, მე სხვანაირად ვერ აღვიქვა. მე იქ მეგობარი არ მყავს, ჩემი დასკვნების ყოფის გარდა. არ მყავს. მე იქ სხვას არავის არ ვემეგობრები. ნუ, მოსამართლეს. არ ვემეგობრები, მაგრამ პატისემენტრო საფოლო ჯამში იმედი მაქვს, რომ ჩემს სასარგებლო განწყობას მიიღებს და თან სხვა მეგობარი მე არ მყავს, ხო? და ამას უნდა მიეჩვიოს პროკურატურა, უნდა დავამკვიდოთ ეს წესი და სტილი სასამართლო პროცესების და მე ჩემ სტუდენტებს ყოველთვის ვეუბნებოდი, ყოფილსაც და მოქმედსაც ვეუბნები, რომ თავშეკავებულობა, რაღაც ჩარჩოებში მოქცევა სასამართლო პროცესზე, რაღაცა ტერმინების არ გამოყენება, თავის არ ვიცი რა, ჩაღუნვა თუ ასე შემდეგ, არა რა, არ მოსულა რა, უნდა იყოთ გიჟები და გადარეულები სასამართლო პროცესზე. დამთავრდა წერტილი და გამოიყენოთ თელი თქვენი რესურსი და გონებრივი შესაძლებლობები იმისთვის, რომ შედეგს მიაღწიოთ. სიგიჟე დაგჭირდება, დეპატაჟირება დაგჭირდება, არ ვიცი რაც არ უნდა დაგჭირდეთ, ყველაფერი კანონის დარღვევის გარეშე, რა თქმა უნდა, მეგობრებო. ანდა შეიძლება კანონის დაარღვიოთ. ჯანდაბას ხანდახან შეგიძლიათ კანონის დაარღვიოთ. კაი, ესე იგი, თაკო წერს რომ ის ისტორია მიყვარს პროცესის შემდეგ რომ გამოხედი დიღმის ტრასაზე და ბედნიერები დავნეული დადიან. ხო, ზოგადად ესე რაღაცა რომ მიხარია, ერთი ნახევარსათი ასე ვერ მოვდივარ, ან ნახევარსათი შევა მეტიც. სად დავდივარ, ას ვაკეთებ ტელეფონზე შევა ვიღაცა დამირეკოს რა ველაპარაკი, არაფერი არ მახსოვს საერთოდ. სულ ესე რაღაც ემოციებში ვარ, ერთი მხრიდან მეორე მხარეს დავდივარ და ეხა შენ რაც გაიხსენე და როგორ საიდან გაიხსენე და ეს რო ეს იყო ჩემი პირველი გამომართლებელი განაჩენი 2017 წლის 8 ნოემბერს.
2017 წლის 8 ნოემბერს. კი. ჩემი პირველი გამომართებელი განაჩენი როგორც ადვოკატის და მართლა სასამართლო დარბაზიდან გამოვედი. მეგობრებმა ჩაიარეს მანქანი და მითხეს რომ ესრებოდი იმას რომ გაგიყვანთ და მეთქი არ მინდა თქო, ანუ ვერ ჩავშდებოდი მანქანაში და ჩვეულებრივად ჩემს მეგობრებს ვერ დაველაპარაკებოდი. შანსი არ იყო მაგისი და ფეხით სასამართლოდან წავედი. წარმოიდგინეთ, გავიარე მთელი აღმაშენებელი, ჩავედი სანაპიროზე და ეს ფეხით ვიარე გარკვეულ მანძილამდე. აი ვარაზის ხევამდე, ვარაზის ხევი რა იყო და ხო, აი გასასვლელი რო არის რა, არ ვიცი, აქვია მას გასასვლელთან. აი დავდიოდი ესე, აქეთ იქით, იმიტომ რომ აი ძალიან ბედნიერი ვიყავი მართლა და არ ვიცი, ფილმებში ალბათ ეგეთი კადრი მერე მივხვდი როგორ. იმ მომენტში ხო ვერ ხვდები ამ ყველაფერს, ვიღაცა იფიქრა ალბათ სახლიდან გამოაგდეს და გზაზე დადის, ასე ის არისო, რა ქვია, მიუსაფრადო. არ ვიცი, ისე დავდიოდი მართლა რა, აი ფილმებში როგორც არის, ახლა მანქანამ ჩამიქრო და იქით აკეთე, მაგრამ ვიყავი საოცრად ბედნიერი, ანუ მაგ დროს ვერაფერს ვერ გძნობ, ანუ აი საერთოდ ვერაფერს ვერ გძნობ გარდა სიხარულისა. ასე რომ კაი ისტორია გამახსენე თაკო შენ და შავლეგი, ხო, ერთი წამით. ბატონი ნიკა, პროფესიული იურისტი არ გახავართ, მაგრამ აინტერესებს საკითხი 2009 წელს საპროცესო კოდექსში ცნობების თანახმად მოწმე დაგეცეს შეიძლება კოდექსის მიხედვით გამოძიების ეტაპს მოწმე გამოძიების კითხვა შესრულებით გამოძიების ეტაპს მოწმე მოსამართლის წინაშე დაიკითხოს, თუმცა აღმშვიდებული რამდენჯერ გადაიდო ამას დაკავშირებით, თუ შეიძლება გითხარით 2 სიტყვით არ გადადებულა, ანუ ნებაყოფლობითია რა, მოწმე თუ ვარს განაცხადების გამოძიებელთან მისვლაზე და განყოფილებაში დაკითხვაზე და სხვადასხვა ამასთან დაკავშირებით გამოვაქვეყნე სტატია საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის ჟურნალში ჩემი ადვოკატი ამ შემთხვევაში იმის გამო რომ არენდობა გამოძიებას და მას არსო საგამოძიებო ორგანოში დაკითხვა, პროკურორი მიმართავს შუამდგომობით სასამართლოს და ხდება სასამართლოს წინაშე აი ამ მოწმის დაკითხვა. ანა სტაჟიორი ვიყავი კრიმინოლოგებში ერთი წლის წინ, ძალიან დიდი გამოსამმი და ძალიან მიყვარდა თქვენი ლექციები, ძალიან გამახსოვრდა დღესაც შევძლეთ თქვენს ლექციებს დასწრება. ო მადლობა ანა, შენ ძალიან დიდი მახსოვ ხარ და მადლობა ამ შეფასებისთვის. კი ბატონო, ასე რომ მეგობრებო, კიდევ იმის თქვა მინდა, რომ მე არ მაქვს იმის ილუზია, რომ შეიძლება დღევანდელი ლექციიდან შეხვედრით ვინმეს ადვოკატობა მოუნდეს, არ მაქვს ამის ილუზია, მაგრამ იმის პირობას ნამდვილად რომ ჩემი ყოველდღიური საქმიანობა და ყოველდღიური ცხოვრება იქნება მიმართული აი აქეთკენ, რომ ყველას ვანახო თუ რა მაგარი პროფესიის წარმომადგენელი ვარ. ყველას ვანახო თუნდაც ის, რომ საქართველოში ძალიან მაგარი ადვოკატები მოღვაწეობენ და მუშაობენ და ღამეებს ათენებენ იმისთვის, რომ შედეგი დადონ კონკრეტულ სისამართლის საქმეზე. აი დამიჯერეთ, ბევრის განსფენია, რომ აი ადვოკატ რაღაც აი დამოკიდებულება სტუდენტებს უკვე აღარ ეხება, თქვენ აღარ გეხება, ძალიან ბევრს აღარ ეხება, მაგრამ დარჩა მაინც ის აზროვნება და მინდა ყველას გავაგებინო ყოველდღიურად, რომ ამ პროფესიის გარეშე სამართალი არ არსებობს. მე თვითონ ისეთი ტიპი ვარ, ანუ ძალიან თავისუფალი თავისუფლების მომხრე ვარ ყოველთვის. მითუმეტეს, როცა საქმე ეხება ადამიანს, ანუ ადამიანი მინდა იყოს თავისუფალი. დამთავრდა. თავისუფლებიდან იწყება ყველაფერი, განვითარებას, გამარჯვებას, მიღწევას, წარმატებას, ყველაფერი თავისუფლებიდან იწყება. პირველ რიგში უნდა იყოს თავისუფალი და ამიტომ არის აი ამ ჩემი დამოკიდებულებიდან გამომდინარე, ვერც ადვოკატობას ვერ უყურებ როგორც პროფესიას, ანუ მე არავის არ მითქვამ საკუთარ თავზე რომ იურისტი ვარ. არა, არ ვიზახი ამას, მიუხედავად იმისა, რომ იურისტის დიპლომი მაქვს. არა ვარ, ანუ არ ვარ მე კოდექსებზე და კანონებზე დამოკიდებული პიროვნება. არ ვარ მე. მე ვარ ადვოკატი იმ გაგებით, რა გაგები, საყოველთაო გაგებით. მაგრამ კიდევ ბევრი უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ საკუთარ თავს ეს სიტყვები ბევრჯერ უთხრა. ეს არ ნიშნავს, რომ დღეს უთხარი და დამთავრდა. ხვალდა ზეგაც ისე უნდა მოვიქცე და ისე უნდა შევაკლა თავი იმ ხალხს, ვისაც ვიცავ, რომ მე ყოველდღე მქონდეს სათქმელი საკუთარი თავისთვის, რომ მე ვარ ადვოკატი და ეს ამ თავარი და მინდა რომ ეს კონდეთ თქვენს, ვინც ადვოკატობა საპირეთ მომავალში ჩემო მეგობრებო. პრინციპში ხო, აი ამის თქვა მინდოდა გძლად თუ მოკლედ და ასე შემდეგ რა, როგორც არის. თუ ვინმეს აიმე შეკითხვა გაქვთ, დიდი სიამოვნებით დაგელოდებით, სანამ კომენტარს დაწერთ და გიპასუხებთ. კარგით. და სხვათა შორის ძალიან ბევრს უკითხავს ახლა ვინც ის ჩემი წარსული შესახებ. ძალიან ბევრს უთქვამს და ესეც ხანდახან მიმაჩნია საზოგადოების რაღაც აი აღქმა და დამოკიდებულება, იმიტომ რომ მე 3 წლის განმავლობაში საპო უდიდესი მადლობა. როცა პირველად მოგისმენდა ნახე პროფესიაში გიგზიმ შეყარებული ადამიანი, ამ დღის შემდეგ უფრო მეტად
განათლების და ადვოკატობის სურვილი. აი, რასაც ვამბობდი, მეგობრებო. რასაც ვამბობდი. თითოეულ თქვენთაგანს უსურვებ თავისუფლებას, რა თქმა უნდა. ყველა გაგებით თავისუფლებას ქვეყანაშიც, ზოგადად გლობალური გაგებითაც, იმიტომ რომ თქვენ მე ესე ვთვლი რომ თუმცა მე იმასაც არ ვამბობ ხა ობიექტურად რომ ვიმჟავოთ, ბევრი მაქვს სამუშაო იმისთვის რომ პირველში შინაგან თავისუფლებას მივახციო და ჩემს პროფესიაში ვცხედავ რაღაც ამ გზას ხო და ბევრი გვაქვს ზოგადად ადამიანებს გასაკეთებელი იმისთვის რომ გლობალურად პირველში შინაგან თავისუფლებას მივახციოთ, მაგრამ მინდა რომ ეს გისურვოთ მთელი სული და გულით და ბევრს უთქვამ, საი წეღანო ამბობდი, მე ხო 3 წელი ვიმუშავე პროკურატურაში. ვიმუშავე ისე რომ პროკურორობა არ ოსანდომებია. ანუ ვიღაცებს მართლა არ ჯერათ რა ეს. ანუ ხანდა ჩემს სტუდენტებისთვის იყო დაუჯერებელი ხანდახან ისეთ რაღაცებს მე, აი რატო წამოხვედით, რატო? აი თითქოს დაუჯერებელი იყო რომ პროკურატურიდან შეიძლება ადამიანი წამოვიდეს. ანუ კი, 3 წელი ვიყავი პროკურორი, მაგრამ ვამბობ, აი საჯაროდაც ვამბობ და ლექციებზეც მithkoms. ისე რომ პროკურორობა არ მინდოდა. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ჩემი შინაგანი მდგომარეობა. ვაკეთებ იმასაც არ მინდა. მაგრამ ხანდახან სამართლის სფეროში არსებობს ასეთი რაღაცა, მოვლენა აკეთო ის რაც არ გინდა იმისთვის რომ მომავალში გააკეთო ის რაც გინდა. არსებობს ეგეთი რაღაცა და ჩემთვის პროკურატურაში მუშაობა იყო გამოცდილება რომ დღეს ყოფილიყავი ადვოკატი. ძალიან მარტივად რო თქვა და მე მინდა საჯაროდაც უთხრა იმ ადამიანებს ვისაც ყოველთვის რაღაც კითხვის ნიშნები აქვს. ზოგადად სამართლის სფეროში ცხოვრება დაიწყე იმით, რომ საადვოკატო კომპანიას მიუმართე საბუთებით და სტაჟირების გავლის ფოთხოვნით, რატოღაც არ ამიყვანეს. და მე მეთქი, რა გავაკეთო და ავდექი და წავედი პროკურატურაში გამოცდილებას მაინც მივიღებ მეთქი. შინაგანად ვიტანჯებოდი და ეს სულაც არნიშნავს პროკურატურის, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლებსაც შინაგანად სურს პროკურორობა და ეს თითოეული ადამიანის გადასაწყვეტია, ვიღაცას გამომძიებლობა უნდა, ვიღაცას პროკურორობა, ვიღაცას არქიტექტორობა და საერთაშორისო კონკურსებს იგებს. ადვოკატის სახლის დაპროექტებით ვიღაცას ადვოკატობა უნდა. მაგრამ ეს ნაბიჯი გადავდგი და შინაგანის სტრესის და ტანჯვის მიუხედავად გავძელი რაც შემეძლო გავძელი. ყოველდღე ვეუბნებოდი საკუთარ თავს რომ მე ხვალ წამოვალ და გავძელი და წამოვედი და გავხდი ის რაც მთელი ცხოვრება მინდოდა რომ ყოფილიყავი. ასე რომ ამ კუთხითაც მინდა რომ საზოგადოება გარკვეული სხვანაირი შეფასება მისცეს ხოლმე აი ამ ყველაფერს და ადამიანის აი ამ გადადგულ ნაბიჯებს. თქვენ შეიძლება მოგიწიოთ რაღაცების გამოვლა საკუთარ ცხოვრებაში, რომლის კეთებაც არ გინდათ, მაგრამ გჭირდებათ და უნდა გააკეთოთ. იმისათვის, რომ საფუძველი შექმნათ საბოლოო თავისუფლებისთვის და საბოლოო ბედნიერებისთვის. რასაც გისურვებ კიდევაც, ჩემო მეგობრებო, ვინც დღეს ხარ და მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის. იმ ადამიანებს, ვისაც ვიცნობ ახლა და ასეთ თბილ სიტყვებს მიწერდით კომენტარებში და იმ ადამიანებს ვინც დღეს პირველად გამიცნო. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო. გულწრფელი მადლობა იმისთვის, რომ საკუთარი ცხოვრების და დღის ერთი საათი გამოყავით და უსმენდით ადამიანს, რომელსაც სიგიჟემდე უყვარს თავის პროფესია. და ზოგადად ცხოვრება. იმიტომ რომ გუშინაც ფიქრობდი ადვოკატას საერთო კრებაზე, როცა ვიჯექი და უყურებდი ჩემს კოლეგებს, რომ ანუ ცხოვრება, ხო პირველი ხო ამოსავალი ხო არის ზოგადად ცხოვრების სიყვარული, ანუ ადამიანების სიყვარული, ცხოვრების სიყვარული და მეორე მოდის პროფესია და ყველაფერი, ხო? ანუ მე რომ ჩემი პროფესია მიყვარს და იმ ხიბლისთვის და იმ აზარტისთვის მიყვარს ცხოვრებაც. მიყვარს ის ადამიანები, ვინც ხარს მიჭერს, მიყვარს ჩემი კოლეგები და ყველა აბსოლუტურად ზოგადად ადამიანი. მაგრამ ეს არ არის დაბადებიდან მოყოლებული თვისება. ამ თვისებას ჭირდება შენარჩუნება. და ზოგადად ყველაფერს დღეს, მით უმეტეს დღეს, ყოველ დღე, ყოველ საათობრივად ჭირდება ბრძოლა. გარანტირებული არავის არაფერი არ აგვაქვს, მათ შორის არც სიყვარული. ბრძოლა საჭირო და მე თქვენ გისურვებთ ბრძოლას. ბრძოლის ენერგია რო გქონდეთ. არავის წინაშე და არაფრის წინაშე, მოვლენის წინაშე თავი არ დახაროთ, მეგობრებო. ქონია შემთხვევა რომ თავი დამიხრია. ამას არ გეუნებათ ადამიანი, ვისაც არაზოს არ დაუხრია თავი. მაგრამ ქონია შემთხვევა და ძალიან ბევრჯერ აი ამ თავდახრის შემდეგ რომ თავაწელს მივლია. აი ამას გისურვებთ.